მართველი გუნდი პირველი სხდომისთვის ემზადება, ოპოზიცია კი წინასწარ გამოცხადებული ბოიკოტის რეჟიმშია. პირველი, ვინც სიების ჩახსნის შესახებ თქვა, იყო კოალიცია ცვლილებისთვის. შემდეგ ნახეთ ნაციონალური მოძრაობის განცხადება, პარტიების გადაწყვეტილება საგანგებო განცხადებით დაეწია ლელოც. გიორგი კახარიას გუნდის პოზიცია კი ერთ ციტატაში ეტევა: არალეგიტიმურ პარლამენტს, ლეგიტიმაციას არ მიცემთ, წერტილი ასე თქვა ლიდერმა და იმეორებენ მისი გუნდის წევრები. მართველი გუნდი კი ცდილობს აჩვენოს, რომ სურათი მარტო პარლამენტში მისთვის პრობლემა სულაც არ არის, რადგან ოპოზიცია იქ მაინც შევა. რადგან ამ თემაზე და პოლიტიკურ განცხადებებზე ვრცლად უკვე გიამბეთ, გადაცემის ამ ნაწილში განვიხილავთ, რა ხდება ბოიკოტის შემთხვევაში, რა ხდება სიების ჩახსნის შემდეგ, რა ბერკეტებია ოცნების ხელში. ცესკოს შემაჯამებელი უქმის მიხედვით მანდატები 150-კაციან პარლამენტში ასე გადანაწილდა. მიღებული ხმებით ოცნებამ 99 ადგილი მიიღო. კოალიციამ ცვლილებებისთვის, ანუ ახალი დროა გირჩის ერთობამ, 19 ადგილი. ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობას პარლამენტში შეყავს 16 დეპუტატი. ძლიერ საქართველოს აქვს 14 მანდატი, გიორგი კახარიას პარტიას 13 მანდატი. ამ მანდატების უფროსწორად მიღებული ხმების შესაბამისად პარტიებს ეკუთვნით ყოველწლიური დაფინანსება ბიუჯეტიდან. ეს თანხა არ არის მხოლოდ საპარლამენტო საქმიანობისთვის გამოყოფილი ფული, პირველ რიგში ეს ფინანსები ემსახურება პარტიული სისტემების მეტად განვითარებას. ამ ფულს, ანუ ბიუჯეტიდან მისაღებ დაფინანსებას, ოპოზიცია ორ შემთხვევაში კარგავს. პირველი, ეს არის სიების ჩახსნა და დავიწყოთ ამ ნაწილის განხილვით. საინტერესო, რომ შესაბამისი ცვლილება მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონში შევიდა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ. ეს იყო ოლიგარქის გუნდის სამართლებრივი პასუხი ოპოზიციის ბოიკოტზე. 2021 წელს კანონში ჩაიდო იძულების ერთგვარი ბერკეტი ოპოზიციისთვის. ცვლილებები მაშინ ნეუთრალურ ირმა და ვენეციის კომისიამ გააკრიტიკეს, თუმცა კანონი დღეს არის მოქმედი და მის პირველ ეფექტს, როგორც ჩანს, ვნახავთ ამ არჩევნებზე. რა იყო დასავლელი პარტნიორობის კრიტიკის მთავარი ხაზი, მაშინ ამას ხსნის სამართლიანი არჩევნების დირექტორის მოადგილე ლევან ნატროშვილი. საკანონმდებლო ცვლილება შევიდა 2021 წელს. მას შემდეგ, რაც 2020 წელს პრობლემური იყო ზოგადად ოპოზიციის მხრიდან პარლამენტში შესვლის საკითხი და ბოიკოტი ჰქონდა გამოცხადებული ოპოზიციურ პარტიებს, ჩაიწერა სწორედ ესეთი დებულება, რომ თუ ის პარტია, რომელიც სახელმწიფო დაფინანსებას იღებს ბიუჯეტიდან, პოლიტიკურ პარტიის მიერ წარდგენილი სიით არჩეული პარლამენტის წევრების ნახევარი ან ნახევარზე მეტი დაკარგავს საპარლამენტო მანდატს, ანუ ადამიანს შეუწყდება უფლება მოსილა პარლამენტის წევრის და ასევე შეუძლებელია, რომ საკმარისი რაოდენობით, შესაბამისი რაოდენობით შეივსოს ეს ადგილმოსვლა იყოს საკმარისი რაოდენობით, ამ შემთხვევაში პარტია კარგავს სახელმწიფო დაფინანსებას. ეს ცვლილება თავის დროზე ძალიან ნეგატიურად შეფასდა ეუთოდირის და ვენეციის კომისიის მხრიდან. პარტიის დაფინანსება არ არის აუცილებლად დაკავშირებული საპარლამენტო საქმიანობასთან. პრო ჩვენი კანონმდებლობითაც მაგალითად არის ამჟამად ორი პარტია, რომელმაც 1%-იანი ბარიერი გადალახა, მაგრამ ვერ გადალახა 5%-იანი ბარიერი, საერთოდ არ მოხვედრილა პარლამენტში და ისინი მიიღებენ სახელმწიფო დაფინანსებას არჩევნების ამ შედეგებით. როგორც კომენტარიდანაც მოისმინეთ, ბიუჯეტიდან ფინანსდება ყველა პარტია, რომელმაც პარლამენტის ბოლო არჩევნებში ამომრჩეველთა ნამდვილი ხმების 1% მაინც მიიღო. თავის დროზე ამ წეს 1%-იან სატყუარასაც უწოდებდნენ, ოპოზიციის ფრაგმენტაციის მექანიზმად მიიჩნევდნენ, თუმცა ცესკოს მონაცემებით ახლა ამომრჩეველთა ხმების 1%-ზე მეტი მიღებული აქვს სულ 7 პარტიას. ეს პარტიები ხმებს იღებენ ერთგვარი ფორმულით: 50,000 ნამდვილი ხმის ფარგლებში მიღებული თითეული ხმისთვის 15 ლარი, თითეული შემდგომი მიღებული ნამდვილი ხმისთვის 5 ლარი. აი ამ ფორმულით ოპოზიციური ბარიერ გადალახული პარტიების ყოველწლიური დაფინანსება როგორ გამოიყურება გაჩვენებთ, მაგრამ დავიწყოთ ოცნებით. ეს პარტია მიიღებს ბიუჯეტიდან 6,100,000 ლარზე მეტს. ნახოთ ოპოზიციური პარტიებისთვის გამოყოფილი თანხაც ბიუჯეტისთან. ეს არის კოალიცია ცვლილებებისთვის 1,600,000-ზე მეტი, ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა 1,500,000-ზე მეტი, ლელოს ირგვლივ შემდგარი კოალიცია ძლიერი საქართველო 1,400,000-ზე მეტი და გიორგი კახარიას გუნდი 1,300,000-ზე მეტი ლარი. მოკლედ, ასეთი არის რიცხვები, ეს არის ბიუჯეტიდან გაწერილი დაფინანსება. იმ შემთხვევაში ცხადია, თუ სიებს არ ჩახსნიან პარტიები, აქვე ვთქვათ გირჩისთვის განკუთვნილი თანხა ბიუჯეტი, და ეს არის წელიწადში 800,000 ლარზე მეტი და კიდევ ერთი პარტია, რომელიც 1%-ზე მაღლა, ეს არის პატრიოტთა ალიანსი, 700,000 ლარზე მეტი ბიუჯეტიდან. მოკლედ, ასეთია მათი მოპოვებული ფინანსები ცესკოს უქმის მიხედვით ამ არჩევნების შემდეგ. როგორია პროცედურა? პარტიებს თავად შეუძლიათ მიმართონ დაფინანსების შეწყვეტის მოთხოვნით ცესკოს. ამ თემაზეც მოვისმინოთ განმარტება ლევან ნატროშვილისგან.
ამ თანხების მიღებას უკვე ყოველთვიურად 12 ნაწილად იყოფა ხოლმე წლიური დაფინანსება და ყოველთვე თითო პორციას იღებს პარტია. აი ამ თანხების მიღებას პარტია იწევს მას შემდეგ რაც პარლამენტის უფლებამოსილება იქნება ცნობილი, ოდესაც გაუჩნდება ეს უფლება პარტიას, ოდესაც პარლამენტის უფლებამოსილება იქნება ცნობილი, ამ თარიღიდან, ამ დღიდან ერთ თვის განმავლობაში შეუძლია რომ მიმართოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას და უარი თქვას აი ამ სახელმწიფო დაფინანსებაზე. როგორც გითხარით, არის დაფინანსების დაკარგვის კიდევ ერთი გზაც, თუ პარტიის წევრთა ნახევარზე მეტი არასაპატიო მიზეზით არ ესწრება სხდომების ნახევარზე მეც, მაშინ დაფინანსება 6 თვით ჩერდება, ანუ ეს შედარებით ხანმოკლე და დროებითი ზომა. რა დისკომფორტი ექნება ოცნებას, თუ ის პარლამენტში საბოლოოდ რჩება მარტო და რისთვის არის საკმარისი მის მიერ მოპოვებული 99 ხმა? ოცნებას 99 ხმა ყოფნის პარლამენტის მუშაობის დასაწყებად, დეპუტატების უფლებამოსილების ცნობისთვის ან შეწყვეტისთვის, პარლამენტი შეძლებს მთავრობისთვის ნდობის გამოცხადებას, მაგრამ ვერ შეძლებს რამდენიმე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღებას, რამდენიმე ამოვიღეთ, მაგალითად 99 დეპუტატს არ შეუძლია კონსტიტუციური შეთანხმების დამტკიცება, არ შეუძლია სახალხო დამცველის არჩევა. პარლამენტის წევრისთვის უფლებამოსილების დროებით შეჩერების გადაწყვეტილების მიღება, არ შეუძლია საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოსთვის უნდობლობის გამოცხადება. ცესკოს წევრის, ცესკოს თავმჯდომარის სრული 5-წლიანი ვადით არჩევა, რა თქმა უნდა, არ შეუძლია პრეზიდენტის იმპიჩმენტიც ეს მართლმა გუნდმა უკვე აღიარა. წინასაარჩევნო შემოწირულობების დინამიკა აჩვენებდა დისბალანსს ოპოზიციასა და მართლ გუნდს ოცნებას შორის, თუმცა ჩვენ სხვა გრაფიკულს ურაც გაჩვენებთ, რომელიც ფორბსმა შექმნა, როგორი იყო პარტიების წინასაარჩევნო დანახარჯები, რა დაჯდა ერთი ხმა, აქ სარეკლამო ხარჯებიც არის დათვლილი, სარეკლამო ხარჯებში ყველაზე დიდი ნაწილი ეკავა სატელევიზიო რეკლამას, შევხედოთ როგორია ბალანსი. 23 მილიონზე მეტი არის ოცნების დანახარჯები, 10 მილიონი კოალიცია ცვლილებებისთვის, ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობა 3 მილიონ 800000-ზე მეტი, მოკლედ საერთო სურათ რომ შევხედოთ, ოპოზიციიდან ყველაზე მეტი დანახარჯი აქვს კოალიციას ცვლილებებისთვის, ყველაზე ნაკლები ბარიერ გადალახულებიდან გიორგი გახარიას გუნდს, საერთო სურათში პატრიოტთა ალიანს გიორგი გახარიას გუნდი გირჩზე დაბლაც კი არის ამ დახარჯული წინასაარჩევნო დახარჯული ფულის მიხედვით. რა არჩევანი აქვს ოპოზიციას ახლა, როცა ის დგას საბიუჯეტო დაფინანსების დაკარგვის წინაშე, რა დილების წინაშე დგანან პარტიები, როცა ოლიგარქის გუნდს დემოკრატიული პრინციპები ესმის უკუღმა, პრემიერი ამბობს, რომ ოპოზიციის დასუსტება სახელმწიფო სიძლიერეს ნიშნავს. სხვა პოლიტიკურ საკითხებთან ერთად ვეხებით ამ თემასაც, აქვე ვთქვათ, რომ სახელმწიფო დაფინანსება არის ერთგვარი მექანიზმი იმისთვის, რომ განვითარდეს პოლიტიკური სისტემები ლეგალური ფულით და რომ პარტიები დააფინანსონ მოქალაქეებს.